Табахулоса да мимдебаре софлевшим цхавр мосахлеб галеквал грамат миецад баделис рвасати ден рандер месатит деса гамус храсати ден учте сам саата. Усмеши ганмртамен ром графики абонента без раудену месис рдам дхайрис температуры спатабам гамоцва. Оше болкот из ганц хада бетем та саджугиет на хали магистрали с гапана мимдинер обстромалит октомбрис болунде унда дастролдес проекте самосията сларан. Харджоварис, შემდეგაც ხულოში წელს პრობლემა მოგვარდება, ასევე დაწყებული კადაბლუს დაფინანსებით მაღალმთიანი ჭერის წყალისა და საკანალიზაციო სისტემის რეაბილიტაციის პროგრამა, ეს შემდეგაც გამრეცხველიანება მოხდება, პროექტი 7 წელს განმავლობაში უნდა დასრულდეს. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამომავლოდ რამდენიმე წლის შემდეგ, მაშინ როდესაც KfW банки та финансовит განხორციელდება მაღალმთიანი აჭარის შესაბამისი წყლისა და კანალიზაციის სისტემებით რეაბილიტაციის პროგრამა სავარაუდოდ უკვე მუნიციპალიტეტი გადავა გამრიცხველიანებაზე რითაც ვფიქრობ რომ გარკვეულწილად ამ პრობლემები მოიხსნება.